ეს ავარია აზერბაიჯანში 2008 წლის 5 ნოემბერს მოხდა. ცნობილი ფოტოგრაფი გარიბი ავტომობილში საცოლესთან ერთად იმყოფებოდა. ავარიის გამომწვევი მიზეზი სავარაუდოდ მძღოლის უყურადღებობაა. Стоп. Ეს ერთ-ერთი ყველაზე დრამატული სცენაა იმ ფილმის სცენარში, რომლის გადაღება აზერბაიჯანში მიმდინარეობს. შემოქმედებითი ჯგუფი მასშტაბურ სცენებზე სექტემბრიდან მუშაობს. ფილმის სახელწოდება განყოფილება. ამიტომ ნახევრად დანგრეული ნაგებობა პოლიციის შენობად სპეციალურად გადაკეთდა. ჩვენს გადასაღებ მოედანზე განვითარებული სიუჟეტის უშუალო მონაწილენი გავხდით. Ამ ფილმში მთელი ცხოვრება ერთ დღეში ჩანს. მისტიურ დრამაში მსახიობები ყოველდღიურად ასეთი გრიმით მუშაობენ. Гримის გაკეთებას ქართველი მსახიობი გადაღებამდე 1 საათით ადრე იწყებს. ზაზა ბეჟაშვილი აზერბაიჯანულ ფილმში თავარ როლზე ორწლიანი შერჩევის შემდეგ დაამტკიცეს. Რეალტი საიტზე ნახა ფოტორეჟისორმა ელგარმა. Ну, марто фототი არ ხდება, ხო რა თქმა უნდა, ფილმზე ხამხელა როლი მანდო დან მიხარია და ჩამოვიდა მოსკოვში. ჩემთან და იქ ნახა ეს მასალა, თვითონ მოსკოვის გამიმართლა როგორ გამჟღავნებული იყო შავი მასალა. რაღაცებს ჩემი ძველები თუ რამე რა ვიცი რა იყო, შეხედა, გადამოწმე, იფიქრა და შემდეგ ქართულ მსახიობს ძირითადად უცხოელი რეჟისორები იღებენ. წინა ნამუშევრებისგან განსხვავებით, მისი გმირი ახლა ფსიქოდრამატული და ბევრად მისტიკურია. ფილმის რეჟისორი და სცენარის ავტორი გარიბის პორტრეტზე 7 წელი მუშაობდა. Ის ჰარმონიულად, ზუსტად ერგება ამ როლს. ბევრი სირთულეა, მაგალითად, პერსონაჟის გაორება, სიუჟეტის სიმძაფრე. Ერთი სიტყვით ფიქრობ, რომ არჩევანში გაგვიმართლა. Მე მინდა ამ ფილმში სხვადასხვა ჟანრი გავაერთიანო. Აქ არის მისტიკა. Უფრო სწორედ მისტერია, იმიტომ რომ ჩვენ მოგზაურობთ ჩვენი გმირის წარსულ ცნობიერებაში. Теперь я понимаю, почему твоя мама не так ненавидит меня. Анемин хаккында өри конушма диорум сана. Сахлёбებს გადასაღებ მოედანზე ერთმანეთის არესмит. Мелиса нахევრად франგი, нахევრად თურქია და ტექსტებს თურქულად სწავლობს. აზერბაიჯანული მთავარი როლის შემსრულებლებმა არიციან. ამიტომ სახიობების დიალოგი ხელახლა გახმოვანდება. აზერბაიჯანულად ვერ ვლაპარაკობ. ყველას გონია რომ ადვილია როცა თურქული იცი, მაგრამ მე არაფერი არ მესმის. სცენარის მიხედვით ხვდები, რას მეუბნება მსახიობი და შესაბამისად პასუხი. განყოფილებაში უცხოელების გარდა აზერბაიჯანელების საყვარელი მსახიობი და რეჟისორი თამაშობს. ბაქოს თეატრის ხელმძღვანელს ქართველებთან ადრეც უმუშავია. Люблю я, обожаю и знаю. Миყვარს, ვაღმერთებ, ვიცნობ. Гузнов ჩვენს ქვეყნებს შორის ნათესაობას. Как я сажу чай ставлю, да? Сразу. Ყოველთვის, როდესაც ჩაის ვსვამ, შემოდის ქალბატონი მარინა და გადასაღებ მოედანზე მეძახის. Я специально. А это шутка. Да, вообще не. Шалво როყოს, ვაღმერთებ. ჩვენ გველის ფოტოგრაფირება. 52 კაციან გადამღებ ჯგუფში 20 ქართველია. გამნათევლები და მხატვრები, მეორე რეჟისორი და ორი დამდგმელი ოპერატორი საქართველოდან მიიწვიეს. სრული დატვირთვით ტექნიკურად, ვიღებთ კრანით, ესით, ხელით. ჩემთან ერთად ამ ფილმს იღებს ინდია ესაძე. საიდუმლო რეჟისორმა უკვე გაგვიმხილა. მონტაჟისას ის მოკლე კადრებს და სპეცეფექტებს გამოიყენებს. ფილმში სავარაუდოდ ამერიკელი დევიდ ლინჩის მსგავსი რეჟისურა და შესაბამისი მუსიკა იქნება. გადაღება ერთ კვირაში დასრულდება. ფილმის სცენარი ორ ქვეყანაში უკვე გაყიდულია. აზერბაიჯანის საქართველოს ერთობლივ მაღალბიუჯეტიან კინოპროექტს მაყურებელი მომავალ წელს იხილავს.